საქავარი. გამარჯობამ. მე და გვანცეს აი კურიერის ანაში გაგვახსენდა სიმღერა, რომელიც პიროგოქს მიესადაგებოდა. შენამ სხვა ტექსტიც ჩავარდა. შენ ხარ გახსენდა კიდე რამე ესეთ სიმღერა. სმაჭამას რო უკავშირდება. სმაჭამაზე, გადამეტებულზე. არა. ალბათ იქნება, მაგრამ ახლა არ გვახსენდება. სამაგეროდ გაგვახსენდა ენდოკრინოლოგი, რომელიც დაგვეხმარება, რომ გავარკვიოთ. აი, რამხელ არის ცდუნება, მე ჩემ თავსაც დავკურები ვარ ამას, იმიტომ რომ არის რაღაცა პროდუქტები, რის მიღებაც ჩემთვის მაგალითად არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ გარკვეულ ამათუ იმ პრობლემებს იწვევს ჯანმრთელობის თვალსაზრისით. მაგრამ აი, მაინც სუფრაზე რო ზიხარ, იცი რომ ეს საცივი ნიგზიანია, იცი, მაგრამ მაინც რაღაცა გძლევს სული და გინდება რომ გასინჯო. იგივე ის რაღაცა მაგალითად ხალადეცი, რომელიც შეიძლება გუშინ, მაგრამ აი მუსაგით რა გავაკეთე საღამოს, დავლე კლარეტინი და მე ავიღე გოზინაყი. მართლა? ანუ რა ვქნა ძა? მე არ ვიცი. მე არც რაღაცნაირად არ ვფიქრობ იმაზე, რომ მაწყეს დავშოთ. ესეთი მიდგომა არ მაქვს, თუმცა რაღაცა ზომიერად ჭამ. მეც გრძნობ, რომ აი ერთი დღე რო შევჭა, მეორე დღეს უკვე ნამდვილად აღარ ვნაჭამო იგივე ნიგვზიანი, იმიტომ რომ ну რაღაცნაირად შინაგანი ის ამაქვს დისკომფორტი, ალბათ თავშიც და სხეულშიც ეს დისკომფორტი არსებობს და აი ეს ახლა წელიწადში ერთხელ საცივი ყოველდღე რა თქმა უნდა არ არის ჩემს სახლში და წელიწადში ერთხელ მაქსიმუმ ორჯერ ფიქრობ რომ შესაძლებელია. რა თქმა უნდა შესაძლებელია, რა თქმა უნდა. აქ ლაპარაკი იმდანაც ნიგვზიანზეც არ არის, რამდენზე ზომაზე, ხო, ზომიერებაზე და ამ ზომიერებასაც ვკარგავთ ხოლმე და მომწეს შენი ვარცხნილობანი. მართლა მე დავანახეთ ჩემი ვარცხნილობა, რომელიმ რაღაცა შევიჭერი, ცოტა ვიფიქრე ხო, წელს იქნებ რაღაცა შევცვალოთ. ეს კვარეტინამდე იყო თუ მერე შეჭრა? ეს გოზინაყის ბრალი. არა, ხო, ეს გოზინაყმა ეთყობა და არა, თუმცა არის რაღაცნაირად განწყობა იმის, რომ მოდის ახალი წელი, აი როგორც ზოგ ორსულს რო აქვს, აი მე რა ორსულა და ბავშვს უნდა დაუნაბჭამო ბევრი. ხო არის ესეთი, რომ თითქოს ორსულად რო ხარ, ყველაფერი ნებადართულია. თითქოს ახალი წელი რო არის, ყველაფერი ნებადართულია უზომო ჭამასმა. მაგრამ ასე არ არის, იმიტომ რომ ჩვენი ექიმი სწორედ ახლა საკლინიკოში ამბობდა, რომ დღეს 4 საათამდე სწორედ ერთ-ერთ პაციენტს მაქშველიდიო, იმიტომ რომ მოვიდა ბევრიო. მოდი მოგვიყვეს დაწვრილებით, რომ არ მოვაყოლეთ საკლინიკოში და ნინო ვაშაკიძეს ხო სტუდიაში. კლინიკოლოგი ჩვენი მეგობარი. ნინო, როგორი ვარ, მაგაფათი დაწო გილოცავთ. ჩვენ ჩვენ გილოცავთ. დაბჯანდით ჩვენს ლამაზ ტახტზე. მოკლედ ჩვენი სტუდია. ძალიან მომწონს. საახალწლო ეს ლაბორატორია მოგვიწყვეს და ბორჯომის ნაძვის ხეებიც ყავს. ნინო, ჯერ მოყევთ გუშინ ღამე სად გაათენე? რა შეიძლება საქმე იმ პაციენტთან, რომელიც არის ასევე ჩემი მეგობარი და გავათენთ ხოლმე და ხოლმე, იმიტომ რომ ამას ვერ მოუარა. მამ არისო ლაპარაკი დიდ რაოდენობაზე არისო. უბრალოდ სუსტი ორგანიზმი აქვს. ავადობდა რიგმიზეზების გამო, ავადობდა და მთავარი მაინც არის მუცელი. და კითხე მე რა ჭამე და რაც შემთხვე შეიძლება და ყველაფერი ის და მაინც რა თქო. ნუ კვერცხი კარაქში შემწვარი, მშვენიერი, ბარდა და მე ცოტა ხანში მიაყოლა პორტოხალი. ბარდა რომელიც მუცელს ბერავს. შეიბერა ეს მუცელი და ამის შედეგად წავიდა ნავლისბუშტის შეტევა, კენჭი აქვს ნავლისბუშტში. მეაწვა ძალიან მარტივი მექანიზმია, რომელიც ცოტა მინდა აუხსნა, აგიხსნა თქვენს პაციენტებსაც, რომ იგრძნოთ ეს მუცელი რა შვება. ჩემი მასწავლებელი ეძახდა მუცელს სატანას. მოუარე სატანას, მოუარე და ყველაფერი კარგად იქნება. როდესაც ნავლისბუშტი ღიზიანდება, ღიზიანდება ნაწლავები, მიდის ანთება, აი ეს ანთება იწვევს მუცლის შებერილობას. შებერილობის გამო ნაწლავებში ამხელა მუცელში რომ მიდის ანთება, ვისაც სუსტი წერტილი არის, აქვს წელის მალები, გადადის ეს ანთება იქაც, იწყება ნევრალგიები. ამიტომ ახალი წლების შემდეგ ძალიან ხშირად მოდიან ნევრალგიებით, სახსრის ტკივილით, ნეტავი რატო დამემართა, სეზონია, სეზონი არა, ჭამაა. მე შემდეგ იწვევს დიაფრაგმის აწევას. ძალიან ბევრს აქვს დიაფრაგმალური თიაქარი. ეს ამოიწევა აი ამ ადგილზე გადის ნერვის ვაგუს, რომელიც გაღიზიანებას იწვევს ტახიკარდიას, იწვევს წნევას, იწვევს უჰაერობას, იწვევს
Ну, атас... Эс ис адгилия, რომელიც слокинс იწევს, ხო, მე მგონი. Слокинс, და ასე, ასე შემდეგ. Эхла, эс диагоналური ხაზი რო გააკეთეთ, მე მქონია აზრი, ეხლა кайხანი არ შევწუხები, რომ საკლუბთან მიმართება შეიძლება ჭვალი მქონდა, ხო? Კი ბატონო, კი ბატონო, ბიჭი. აი გახსოვთ ადრე წინა გადაცემებში სულ მინდა რომ გავატა არ შეეშინდეს პაციენტებს და დაარქვა სახელი თავის დაავადება. ძალიან ბევრს გონია რომ გულიტკივა საბოლოო ჯამში დაჭirdება სტენდირება. იმიტომ რომ ღიპიანი რო იქნება და 1000 ჯერ რო დაემართება, აი წარმოიდგინეთ, გულს აქვს ეს პოზიცია. შედის სიზარღვები გულში, რომელიც კვებავს გულს და გამოდის. აი წია დიაფრაგმა, გულმა შეიცვალა პოზიცია. რა ქნა, აი შლანგები, რომელიც შედის და გადის, გადაიკეტა, გაიხსნა, გადაიკეტა, გაიხსნა. მე რო უბიხვალთ უკვე კარდიოგრამაზე, არანაირ ცვლილებას არ გაჩვენებთ. იმ წუთში შეიძლება გაჩვენოთ, მაგრამ იმ წუთს ვინდა იჭერს ესე. 1000 ჯერ, 2000 ჯერ, 10000 ჯერ ცხოვრებაში 60 წლამდე. ჩვეულებრივი შლანგი რო ავიღოთ და ესე ვატრიალოთ ბევრჯერ, რა სიზავს. მე რატომ არის იქ ატეროსკლეროზული პაჩმოდები ფოლაკები? იმიტომ რომ ის ფოლაკი იმ მომენტში არის თავდაცვა. რო არ გასკდეს და შემდეგ აი ლატკასავით არის. დაედო, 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 დაედო ხსნით ნაირ-ნაირი მექანიზმებით, რო აი ესეთი მაღალფარდოვანი სიტყვებით, მაგრამ სინამდვილეში არის ძალიან მარტივი რამ. დაადო ორგანიზმა ლატკა. ბოდიშის ქართული სიტყვა ვერ ვიპოვე და ერთხელ ორჯერ და მე დაავიწროვა და მე გვჭირდება სტენდირება. აი ხშირდება სტენდირება, შუნტირება, ნეტავი რატო. ღიფს მოუარე ცოტა, ნაკლებად შეიბეროს ეს მუცელი და ყველაფერი კარგად იქნება. არა, ღიფი არ მქონია. არა, მაგრამ ეს რაღაცა ჭვალი მქონდა, ანუ შებერვის რაღაცა გაგზელება. მე მგონია რომ ამ ჩემი ჩინური მედიცინის ნაწილია ეს ყველაფერი და მე აღმოვაჩინე რომ პროპედევტიკაში ამას ყველაფერს გვასწავლდნენ, უბრალოდ იმდენად სუმბურულად იყო ჩვენთვის ეს ჩალაგებული ერთად. ნახვის გუშტ მაინც ის თავის ტკივილი შაკიკის ტიპის და მატულობს ამ პერიოდში ახალი წლების შემდეგ. იცის კისრის არეში ტკივილი, სუსტი წერტილი ხდება კისრის მალები. მე რატომ ემართა, რატო დაემართა ოსტეოხონდროზი და ვაიმე ბეჭები გამიბუშდა ხელები. ნუ რასაც ვჭამთ ის ვართ, ის ვართ. ნინო, კაი, იცის ბეჭის ქვეშ, ბეჭის ზევით ტკივილი, ლავით ზევით, ლავით ქვეშ. გადაცემით ტკივილი მეორე მხარეს არ აქვს მნიშვნელობა. ირგვლივ სარტყლისებრი ტკივილი. ნინო, აი ამდენი რამე იცი შენ თვითონ რო არ ვილაპარაკოთ უკვე ჩვენზე, ხო? ახალი წელია, მესმის, ყველას მოუწოდებთ, ჩვენ თვითონაც ეს ვიცით, მაგრამ აი ეს ზომიერება, აი წაღან გავიგე რომ ამბობთ. ეს სუფრა და დევს გემრიელობები. ყველაფერს იმჯავ მე. ხო, აი როგორი ყოფებსაც იგივეს, რასაც თვალი გაიქცევა და რაც გინდა ძალიან. ცოტა რომ შეჭამო, ის არ გავნებს. ხო, ეს ცოტა არაოდენ უბრალოდ ძალიან ბევრი ამბობს, რომ ცოტა და შეიძლება სამი ხაჭაპური იყოს. სამი ნაჭერი ხაჭაპურის შემდეგ საცივი მიაყოლოს, მე ხალადეცი იქაც ქართულს ვეძებდი შესატყვის. ხო, სხვათა შორის ღორის ხორცებიდან ყველაზე ნაკლებად მაგნებელი არის ხალადეცი. იმიტომ რომ ლაბი, ლაბი, ლაბი. იცით რატო ძალიან დიდხანს იხარშება. არის დაფნის ფოთოლი, შავი მარცვლოვანი, დუშისტის რო ეძახიანი, მერი არის ძმარი, არის დოგვი და ეს ყველაფერი არის ის, რაც აკეთებს ნეიტრალიზაციას უკეთებს იმ ტოქსინებს, რომელიც არის ღორის ხორცში. აი, ერთი რაღაც ნეიტრალიზეთ. აი, თქვენ თქვით, რომ ყველაფერი ცოტა, მაგრამ ესეთი მოსაზრებაც გამიგია, რომ აი, რაც უფრო ბევრი სახეობის სატყვებს აურევ. არურევ. მე მაგალითად არურევ. ცოტა-ცოტას დასვეწახე, იცი, დავჭექი და მომე აი ამ სუფრაზე გადავხედე, გადავხედე. გოჭდებართ ეს ორი რაღაცა. რის ხორცია გოჭის მაგალითზე გვინდა რა. ყველაზე ძიმია თითქოს, ხო? თითქოს თუ არის? აი, იცი რა არის ძიმია, მაგრამ გოჭსაც გააჩნია და სადარი გაზდილის გოჭი იმასაც გააჩნია რაზია ის გოზდილი ასე ვინ მოგიყვება მის ხო და ხო არ მოგიყვება მაგდენი თუ ვიფიქრე აღარ მიმივა გულიემ არა მოგინდა აი მომინდა გოჭი და შევჭამე მეორე დღეს თუ თავი ამტკივდა ან ბეჭი ამტკივდა ან ასე ვთქვათ პახმელნის სინდრომით გავიღვიძე ნაბახუსები ნაბახუსებმა თუ გავიღვიძე ზუსტად იგივე ბახუს გაძლევს საკვები სრუარდალიო არაფერი. მაშინ აი სასმელზე გადავიდეთ კიდე ცოტა ხანი. აი რა შვება სასმელი, რომელიც ასევე უფრო უხვად მიიღება ახალი წლის დღეებში, ვიდრე სხვა დღეებში. გაჩნია რასთან ერთად მიირთმევთ. ბევრად უკეთესად იტანენ ის ხალხი იმ სასმელს, ვინც ცოტა სჭამს და უფრო სვავს. უკეთესად იტანენ. უკეთესად იტანენ. ნაკლები ინტოქსიკაცია, იმიტომ რომ
იქ ღვინოს რო გაურევ ღორის ხორცს და გოჩს და მე რეზევიდან საცივს და იქ წარო ეს ყველაფერი ერთად აურია და ჩაყარა. მოიცა ხა პირიქით უნდა შეგიბრუნო. პირიქით უნდა შეგიბრუნო. თქვათ, აი კარგი ღვინო, ხო, პირიქით ხარ ეხმარება მონელება სამსაჭირო. კარგი ღვინო ეხმარება, მაგრამ ზომიერი რაოდენობით, მაგრამ როდესაც ღვინის რაოდენობა გადადის ლიტრა ნახევარზე, 2 ლიტრაზე მერე დაემატება ვისკი, მერე რატომღაც ემატება ჭაჭა, араყი. გამთენისას ლუდი. გამთენისას აი ყველაზე საშინელი იქ ლუდიც დაემატა და იქ უკვე ესე იგი თუ ცოტა უფრო მეტი ალკოჰოლის მიღებას აპირებ, ნაკლები საკვები უნდა მივიღო. თუმცა შეერი არ უნდა იყო, ხო სწორია? შეერი არ უნდა იყო. შეერი სხვა გაჯობებს. იცით რა არის თანაც? ყველას აქვს თავისი რეცეპტი. ყველას აქვს თავისი რეცეპტი. ვისაც უყვარს ჭამა, იცის მერე როგორ მოინელოს. ვინც ვერ ისწავლა ვერასდროს ჭამა და ვერ ისწავლა მონელება. ეს არის ელემენტარული კულტურა, ძალიან ბევრი ვერ სწავლობს და ისე მივა სიცოცხლის ბოლომდე რომ ვერ ისწავლის. ელემენტარული. ეს არის საკუთარ თავის უპატივისცემლობა და იცით რა მომენტია. კიდე ცოტა შიგნით შეხედე საკუთარ თავს. ცოტა და აკვირდი როგორ. მოსმინოთ ჩვენს ხეულს, ჩვენ ორგანიზმს. ხო, ოდნა. ნინო, მაგალითად ეს 2-3 დღე არის სუფრა, გადამეტებული ძირითადად კაცებს გულისხმობ ახლა რა თქმა უნდა. სმა ჭამა და მე უცებ მეოთხე დღეს გამოფხიზდებიან. და ხო უნდა თავს მივხედოთ და ან სირბილი ან სპორტულ დარბაზში ან აუზზე კატეგორიულად თუ შეიძლება კატეგორიულად არ შეიძლება ეს ასმელთა მიმართებაში თუ აი დალიე და მეორე დღეს ვარჯიშე ნუ მართლა კატეგორიულად არ შეიძლება იტვირთება ყველაფერი და ძალიან დიდია სიკტილიანობა სხვათა შორის მათ შორის თქვათ აუში და თქვათ ანუ უნდა დაასვენონ ორგანიზმი. უნდა დაასვენონ ორგანიზმი. ერთ ძალიან მარტივ რეცეპტს ვასწავლი ყველას, რომელსაც მე თვითონაც ვიყენებ. არაჩვეულებრივი ჩინური რეცეპტი არის. მე აღმოჩნდა რომ ქართულებსაც ხონია, მე აღმოჩნდა რომ რუსულ სკოლასაც ხონია, უბრალოდ სხვადასხვა კონცენტრაციები არის. ეს არის მარილიანი წყალი. ვაი? ქუშინდელი მარილიანი წყალი. მანქანაში და ორგანიზმში. ორგანიზმში მარილიანი წყალი. არის სხვადასხვა კონცენტრაციებით მე ჩვეულებრივი წყალი და ჩვეულებრივი მარილი. ჩვეულებრივი წყალი, ჩვეულებრივი მარილი. ნატრი ხლორი ჩვენ ორგანიზმში ეს მე მგონი რომელიღაცა თქვენთან მოწვევისას ნათქვა მიმაქვს, მაგრამ ძალიან მინდა რომ გაამახვილონ ყურადღება და მიაქციონ ყურადღება. ფიზიოლოგიური ხსნარი არის 0.9% არის. აი ზუსტად ის მარილი არის, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ოღონდ 0.9%-იანი. ჩვენ ვიღებთ ცოტა მეტ პროცენტს, ანუ 1%-ზე მეტი უნდა იყოს ის ხსნარი, რომელიც უნდა დავლიოთ. რაც უფრო დიდია კონცენტრაცია მარილის, ნაკლები რაოდენობით გჭირდება, მაგრამ მე ერთხელ გავაკეთე მაღალ კონცენტრირებული და ორი ჩიქა დავლიე და მოვკვდი. ამიტომ მირჩევნია 3-6 ლიტრა დალი ოღონდ. ეს ხო ჟღერს? არა. 6 ლიტრა? რომისმინე თქვენ გეყოფათ 3, მაგრამ როდესაც არა, დღის არა, დილის საათ ნახევრის განმავლობაში. და ხდება რა? იწყებ ამ წყლის სმას. ამის შედეგად შემაერთებელი ქსოვილიდან მთელი ნაგავი თუ რამე იქ არის ზედმეტი სითხე მიდის ნაწლავებისკენ და ნაწლავებში არის ხაოები, რომელზეც მთელი შლაკები გროვდება. აი თითქოს აგდებს იმ აი ასე წარმოიდგინეთ ხაოები, აი ექედან მიაწვა ეს დიდი რაო და ჩამოფხიკა და ვორსრო ეძახიან რო ჩამორეცხა ეს ყველაფერი და პირველი ყველაზე გამოცხადა საჭირო რაღაცებსაც ხარ ჩამარეცხავს? არა, საჭიროს არ ეცხავს, საჭიროს არ ეცხავს, იმიტომ რომ ის ფლორა რომელიც ჩვენ გვჭირდება, ეხლა ეს თუ ყოველდღე აკეთებ, ბოლოს და ბოლოს მიაღწევ, მაგრამ ლაპარაკი არის თვეში ერთხელ გადამეტებულ საკვებზე, რომ უცფად მოцоცხლდეს ორგანიზმი. მაინც შემიხვდი რა კონცენტრაციით დაუშვებს და ლიტრაზე მე ვაკეთე, მე რასაც ვაკეთებ 3 ლიტრაზე არის ერთი სუფრის კოვზი მარილი, აქვს ბულიონის გემო. არ არის მლაშე, აი ბული ამარილი სამ ლიტრაზე ერთი სუფრის კოვზი. ერთი სუფრის კოვზი. და ვიწყებ დილას უზმოზე დალევას. ვიძრი არ დაწყებ. დალევ ერთ ჭიქას, ვამზადებ 6-ს, იმიტომ რომ აგიხსნით რითი ხვდები რომ მოვჭირთ. 6-ს ვამზად, ანუ 3 მომზადებული მაქვს, 3 ისე. მერე ეგება და. ხო. ამჭირდება როგორც წესი უმეტესობა თქვენი კონსტიტუციის და კონსტიტუციის აუცილებლად ანადუღარით ანადუღარით და როგორ ხდები რომ თქვათ ეს 3 ლიტრა წყალი აი ხა აგიხსნი ანადუღარი თბილი წყალი ოღონდ აი ჩაის დალევას რო იწყებ ცოტა რო ხლუპ-ხლუპად მიდის იმიტომ რომ მოცხელოა ესეთი ტემპერატურა სახში უნდა იყოს კარგი თბილი რო არ შეგცივდეს იმიტომ რომ სპაზმი არ წავიდეს ამ სმის დროს და
წერს მას დალიერთი ჩიქას ამ დავლიეთ როგორ მოცხელო თბილი უფრო აი იქეთ მოცხელო თბილი მდუღარი არა მაგრამ მოცხელო თბილი თან მარილს ნაკლებად ხსნობ ამ ცხელზე ერთი ჩიქა დალიეს სამხუთ წუთში მეორე ჩიქა მიდის ხუთად წუთში მე უკვე აკვირდები თქვენ და სადღაც მეოთხე მეხუთე ზოგიერთთან მე გააჩნია რა მდგომარეობაში აქ კუჭნაწლავი იწება კუჭის მოქმედება და ყოველი ჩიქის შემდეგ შერბიხარ ტუალეტში ფაქტიურად ეს კიდე კაი გამოდის ხო ჯერ მოდის განავალი და სამსახურში არ წამოვიდა ბოდიში ამ პროცესის დრო პროცესის შემდეგ გაპადრობნეს წი მაგრამ ჯერ მოდის განავალი მე მოდის განავალნარევი წყალი და ერთ-ერთი ჭიქის შემდეგ ტუალეტში რო შედიხართ მოდის უსუნო უსუფთა წყალი ოღონდ ერთმა პაციენტმა გადაწყვიტა რომ უნდა იყოს ქათქათა მოყვითალო ფერის და 9 ლიტრი დალი გადარჩა როგორც კი გადარჩა შვენივრად გწნობდა თავს მაგრამ ნუ თვითონ პროცედურა იყო საკმაოდ რთული და სადღაც ხო ამ პროცედურის დროს არ შეიძლება ჯდომა, წოლა, ანუ პერისტალტიკა აქტიური რო იყოს ჯობია გაიარ გამოიარო. მე ვიცი სამზარეულო დასალაგებელი აი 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 ზუსტად ამ დროს ყველაფერს აღწევ და პრიატნეს ყალიბი. გაიარე გამოიარე მე 6 ჭიქის მერე დავინახე გამჭირვა. იწება არა მე 6 ჭიქის შემდეგ არა 3 ლიტრის შემდეგ ხედავ. ამოისუნთქე. მერე შეიძლება ცოტა შეგამცივნოს, ძილი მოგინდეს, იმიტომ რომ ამხელა ენერგია დაგარქა ორგანიზმმა. ზოგიერთს პირიქით ენერგიის მოზღვავება ემართება, იმიტომ რომ ამ ტოქსინებისგან გათავისუფლდება. და მოვიდეთ დღეს პირველ დილის ყავის დროც რა, 3 ლიტრი. ყავას ის დღე ცოტა ფრთხილად უნდა მოექცეთ ორგანიზმს. აი რა უნდა ჭამის, უნდა ჭამის თვალსაზრისით. პირველი კვება აუცილებლად არის ჩახარშული ბრინჯის ფაფა წყალზე. აი იცით როგორი, აი ვოთ კაშა რუსეთს აქვს პიურესავით, რომელსაც იცით როგორ მოგეწონება და გეგემრი ალტერნატივა ამას არ აქვს, რომელსაც უნდა იყოს აუცილებლად 50 გრამი კარაქი. და ეს კარაქი აამებს ამ ყველაფერს 2-3 დღის განმავლობაში არასდროს სასურველია ის თქვენ გაქვთ იმწუთას ახალშობილი ბავშვის ნაწლავი. ბაი ფაქიზუნა ფაქიზი ამიტომ სათანადოდ ჯობი უარესი დაგემართებათ თუ დაიწყეთ ნიგოზი თუ დაიწყეთ ხო არა მოკლედ გავწმინდეთ და მე რა დაუშვათ ვის რა უყარს ციციბურა პური მოხარშული საკვები ალბათ ხო უფრო მოხარშული ხორცი თუ არის მოხარშული და თქვენ ალბათ გახსოვთ ვარ ძალიან კატეგორიული წინამდე კარტოფილი არა კარტოფილი არა კარტოფილი არა კარტოფილი შეგაშუქებთ იმიტომ რომ კარტოფილზე მრავლდება ყველანაირი ბაქტერიული ფლორა, რომელიც სტაფილოკოკი, სტრეპტოკოკი და ეს ყველაფერი. ანუ ნებისმიერი არცერთი სახით კარტოფილი, ერთადერთი კარტოფილი, ასე თუ ისე, რომელიც შეიძლება ორგანიზმა დადებითად გამოიყენოს, ეს არის უმის სახით ცინგის დროს რომ მიქონდათ, იმიტომ რომ არის დიდი რაოდენობით ვიტამინი და ნუ კალიკა, კაი. კიდე კაი ცინგი. ანუ ეს თქვენი მეთოდი არის მისწრება ახალი წლების შემდგომ. ჩემი არა ჩინელების, ანუ თქვენი ჩვენი ქართველების. ანუ კუჭნაწლავის გამორეცხვა, ხო? კუჭნაწლავის გამორეცხვა. ესე დავარქვათ. თუ ოყნას იკეთებ და იქ რომელიც ძალიან პოპულარულია ახალი წლების შემდეგ და იქ მხოლოდ მაქსიმუმ აღმავალი კოლინს მიაღწევ და იმასაც ვერ აღწევ, მხოლოდ სიგმამდე მიდიხარ. ამ შემთხვევაში იწმინდება ყველაფერი დაწყებული საკლაპავიდან დამთავრებული სწორნაცვლით. რა გაფრთხილებები აქვს თქვათ ამ პროცედურის წინ რა დაავადებების ან რა რამდგომარეობების დროს არის? ის არის, ნუ ხა თუ უმძიმესი ავადმყოფია ადამიანი, რა თქმა უნდა, არ შეიძლება იმუნიტეტი ალბათ ძლავრად უნდა ქონდეს. არა, იმუნიტეტი არ განაპირობებს პირიქით, ეს განაპირობებს იმუნიტეტს და ინტოქსიკაცია რომ მოიხსნება, შენი იმუნიტეტიც ანუ ნაღვლისბოს შტიმაკში, აი რეალობას რა დაუბრუნდეთ, ჭამ მივიღე ბევრი საკვები, ნაღვლისბოს შტიმა გაღიზიანებული ცოტა გული მერევა ცოტა, ამ დროს შეიძლება შეიძლება, კი ბატონო, არანაირი პრობლემა არ არის და თუ ადამიანი არის და ფაქტიურად არა აქვს უკუჩვენება. ერთადერთი ძალიან მყავდა პაციენტი, რომელსაც აი თქვენ როგორც მოგიყევით, აი ესე აუხსენი და მეორე დღეს მოდის შეშუპებული. 8 ლიტრა იმავე საღამოს 8 ლიტრი დავრლიეო. აღმოჩნდა, აი ამდენი ხანი უყვებოდი და ხალხმა არ იცის მოსმენა ძალიან ხშირა. აბა იქნებ ჩვენ მე არ მეზარება. მთელი დღის განმავლობაში სვავდა და თან საკვებს აყოლებდა. ხან ჭამდა, ხან სვავდა, ხან ჭამდა, ხან სვავდა. ეს არის მოწოდებული იმისთვის, რომ თირკმელამდე არ მივიდეს. ეს აი ვოთ საკანალიზაციო მილებში რო ჩაასხავენ, რო გაიჭედება რაღაცა და მერე მიუშვებენ წყალს, აი ეს უნდა გაიტანონ. ეს თუ ნელ-ნელასვი და 5 საათი და 6 საათი ნაწლავიდან შეიწოვება, თირკმელი დაიტვირთება, წნევა აიწევა. ამიტომ აქაც უნდა იცოდე რომ სტრაფად უნდა მოხდეს, მაქსიმუმ საათ ნახევარი არის.
Мен рагатсазе მეთხარო აი გოძინაყი ხა არ შეჭამა და შეჭამა მე უთხარი უკვე 5 დღე გავიდა შეჭამა დღეს კალანდობა ატე უნდა შეჭამა აბა ვენანებაო я так срамоцкана я так срамоцкана არ გაიარა ვენანებაო მესმის ხო მესმის მაგრამ გარდა როგორც ახალ და მეკითხა ხო საუბრობდით კანისთვისაც არაჩვეულებრივი ვიყოფილა და კიდე ერთ რეცეპტს დავამატებ იმათვის ვინსაც უფრო ზარმაცები არის ოღონ ფუდროში გახანძლებული ეს ყველაფერი არის ასეთი არაჩვეულებრივი მე მგონი ესეც ნახსენ მე აი ვიმეორებ იმას რაც არის კარგი რაღაცები უნდა იმეორო მეც კი არ მაქვს არის ასეთი დოქტორ ნიუმოვაკი რუსი რომელიც ამზადებდა კოსმონავტებს და კოსმონავტებთან რაღაცა მიზერული დოზით ანტიოქსიდანტი რაღაცა ყველაფერი ხო ჭირდებოდათ საქმე იმაშია რომ აქვს ესეთი ეხლა ძალიან პოპულარული უკვე თბილისში პერიკისთერაპია ანუ წყალბადის ზეშანგით მკურნალობა არ მითხეხა რომ ეს უნდა დალიო. უნდა არა, გემო არ აქვს, წყალია ჩვეულებრივი. და აი ამ ბოლო დროს არ დამჭირვებია ეს უფრო ხანგრძლივი არის, რა თვალსაზრისით, უმარტივესი პროცედურა არის. ეს არ არის ჭრილობაზე რომ დაისხა რომ აქაფდება. ო, აი მაგრია. ხო, მაგრამ თქვათ ის რომ ძალიან სახიფათოა დოზირება უმნიშვნელოვანია. აი ის რასაც გეტყვით, ამ გუყურებენ მაყურებლები და რაღაც უცებ არ არის ეს პაციენტის რომელსაც თელი არა, აქაც დოზირება გეტყვით როგორია. კონკრეტული ამ მეთოდს აქვს ნაირ-ნაირ დოზირება ჰაიმორიტებისთვის, ანუ მკურნალობის ერთ-ერთი სახეობა არის, ერთ-ერთი ყველაზე ნაკლები დოზირებიანი მოგვიყვება. და ისთვის ერთ-ერთი რაც შემოგთავაზა, ნუ აი ასეთი ხო გითხარით და მე ხო გვაქვს იმის საშუალება, რომ ინტერნეტით ნახოთ ეს ლექციები და იქ არის რომ თუ გინდათ ყველაზე მარტივიო და ისეთი რომ აი ყოველდღიური და არაფერს არ დაგიშავებს არის 1 ლიტრ წყალზე საღამოს ვასხავთ 1 ჩაისკოს 3%-იან წყალბადის ზეშანგს რომელიც ლარნახევარი ღირს აფთიაქებში და რა შვება ხამის მექანიზმი ამას ტოვებ ღამე მოგიყვებით მექანიზმს აუცილებლად ეს ვიტამინ ანადუბარზე არა ჩვეულებრივი უნკანის წყალი დილას იღვიძებ და უზმოზე უნდა დალიო 1 ლიტრი ოღონდ უზმოზე ერთბაშად კი არა აი მე თვალი გავახილე გვერდზე მიდევს დავლია და უშოთ ერთი ჭიქა. გავედი აბაზანაში სანამ გონზე მოვალ, სანამ მისიქ მეორე ჭიქა წავიდა. ნუ ღამე რატო უნდა დავწუ? იმიტომ რომ ეტყობა ეს პერიკი იცის იმ ადამიანმა ეს უკვე არ ვიცი რატო რანაირად, მაგრამ ერთ მარტივ რაღაცას გეტყვით. ეხა ხო არის შემოსული ძალიან მოდური ოზონოთერაპია. კი. ოზონი არის O3. ხო. O3 რო იშლება, თუ გინდათ დაგიხატავთ, დაგიხაზავთ რომ დაინახონ, იყოფა O2-ზე და ატომარულ ჟანგბადზე, ატომარნი кислород, который выполняет функцию антиоксиданта. А პერიკის ვადარო, ჟეჟება ძალიან ძვირი. თარჯიმას უნდა გვაძახებინე ფეხა ჟანგი. ჟანგი არის H2O2. კარგი. H2O2 იყოფა H2O-ზე, წყალზე ანუ და O ატომარულ ჟანგბადზე. იგივეზე. რომელიც ასევე ასრულებს ანტიოქსიდანტის ფუნქციას და ჩემდა სამარცხინოთ ნამდვილად არ ვიცოდი ამ ექიმის ლექციებიდან გავიგერო თურმე ჩვენი წვრილი ნაწლავი გამოყოფს ატომარულ ჟანგბადს და ეს ატომარული ჟანგბადი აი გეტყვი თურმე რისთვის არის საჭირო ატომარული ჟანგბადი კლავს პირობით პათოგენურ და პათოგენურ ფლორას
Aha, iarăghi copilă. Ami iarăghi ar. Როდესაც მიდის ნაღვლის ბუშტის ანთება, დავლიათ ანტიბიოტიკი, წავიდა ნაწლავის ანთება. Ეს ატომარული ჟანგბადი გამოიყოფა ნაკლები რაოდენობით. Ესე იგი, ჩვენ იარაღს ვამატებთ ორგანიზმს. ამის შედეგად მრავლდება ბაქტერიები, რომელიც არის პირობით პათოგენური და პათოგენური. Საკუთარ ბაქტერიებს არ ერჩის. ისე არის ორგანიზმი მოწყობილი. Როდესაც და მერე ეს მწრე იკრება და ანთება ბევრად უფრო ნაკლებად გამოყოფს ჟანგბადს, იქ უფრო მრავლდება ფლორა, იწყება დისბაქტერიოზი, ვაიდე და 1000 რაღაც. ამ დროს ამ წყალბადის ზეჟანგიან წყალს მიზერულ რაოდენობა არის ფაქტიურად შემადგენლობა ხო წარმოგიდგენიათ რა მხოლოდ კონცენტრაცია მიზერულია. როსვა ხდება აღდგენ ხელოვნურად მივაწოდებთ ატომარულ ჟანგბადს. ეს ერთი რადი არის? მე ვსვა ყოველი? არა, ყოველდღიურად ძალიან კარგია. აი, ძალიან ფილო ატომარული ჟანგბადი გაქვს მიღებული. კი ბატონო, მიღებული. Там плюс ჩათვალე რომ აბასთუმანშიც ნამყოფი ხარ რა, იმიტომ რომ ეს ატომარული ჟანგბადი ორგანიზმით ხა, იმიტომ რომ აბასთუმანს არ ამგონია რამე ცვლიდეს. არა, მართლა მაგრამ ეხა აბასთუმანს არაფერი არ ცვლის, მაგრამ ქალაქში რო ხარ და ამ ეკოლოგიაში რო ცხოვრობ, რაღაცით და ამ სიხის მიღება სხვა რა აქვს რამე რომ გასაფრთხილებელი სადმე აბაზანესთან ახლოს სხვა და ვიდგეთ აბსო არა არაფერი პირველ დღეებში აი პირველი ერთი კვირა შეიძლება წავიდეს გამწოვება რაღაც რაღაც დაავადებების რომელიც ამ ადამიანებთან ისედაც იყო ანუ გიჩვენოს რომ მე ვარ აქ იმიტომ დაავადება არსად ვინმე თუ გეტყვით რომ მოგარჩენთ იცოდეთ რომ ვერავინ ვერ მოგარჩენს ის დავაძინებთ გასწავლით იმასთან ურთიერთობას ის არის ავკარგიანი, მომექცევი ადამიანურად, მომექცევი ადამიანურად და პირველ დღეებში შეიძლება გამოგაყაროს თუ არის ეს აკნეს პრობლემა, მაგრამ უნდა გააგრძელო ამისმა. და ეს რაღაცა თავს რო იჩენენ ეს პრობლემები რაც არსებობდა. ამას და მიხედა თუ ეს აწყნარებს ეს თვითონვე აწყნარებს. ესეც საკუთარ თავზე მოსინჯე. და ნამდვილ პაციენტებზეც უკვე ჩემი პაციენტები რომელიც თავიდან წამოვიდნენ, ასე ვთქვათ. ვითომ ექსპერიმენტზე, ჩვენთვის ექსპერიმენტზე და ამიტომ ძალიან კარგად იმუშავა. მე ვთავაზობ ეს არ არის არაფერი არ არის პანაცეა. უბრალოდ რაღაც რაღაცები, რაც აპრობირებული მაქვს, რაც აპრობირებული არის და რაც ალბათ ყველასათვის უნივერსალური შეიძლება არ იყოს, მაგრამ უნდა მოსინჯე. ეხა გისმენდა ფიქრებში წავედი და შენი დილა წარმოვიდგინეს. კი ყავამდე რამდენამდე სწავს ეს? ჩვენ რო დგები? ყავამდე მხოლოდ 1.5 წელს. ოღონ თუ ხასიათზე არ ვარ, მაგასაც ახსოვ. ხო არის ხასიათი გაიღვიძე და არ ხარ განწყობას, ხო უნდა შეიძლება არ დავლიო, მაგრამ ეს მომენტი არ მაქვს. აი, არასდროს არავის არ უნდა კონდეს სულ იმას შეხვეწები, რომ აი ეს წესია და ასე უნდა გავაკეთო. აფერი არ არის წესი, წესი იმისთვის არის, რომ დაარღვიო პერიოდულად და მერე დაინახე, რომ დაარღვიე, მიიღე სათანადომ და მერე გამო ახალი წესები შექმნა შენთვის. ან დაგენანოს. ან დაგენანოს. როგორც თქვენ პასი. მიღწეული შედეგების დარღვევა. ან დაგენანოს. ხო, არა, ეს მარილიანი წყარი საინტერესოა. კი, სხვა თავის მე ერთ-ერთი ექიმისგან გამიგია, აი მოწამვის დროს, რომ თქვა გაზგასული მინერალურ წყალში მარილი ჩაყარეო და დალიეო. ანუ ეს რაღაცნაირად ეთყობა იცით რა კიდე აი ყველასთვის რა თქმა უნდა ესეც არ არის უნივერსალური მაგრამ ჩვენთან რო ბორჯომიდან აბეღლავია მიღებული პირველი ჯგუფისთვის მისწრება პირველ ჯგუფს აქვს მაღალი მჟავიანობა კუჭისთვის პირველი ჯგუფის სისხლის მატარებლისთვის უმეტესობისთვის არის კარგი აი ეს ნაბეღლავს და მაგრამ ნაბახუსებს და ბორჯომ დილას ცივ ნაბეღლავს რო დალევ შეიძლება და უკვე ასაკში ხარ 40 წელს გადაცილებული ხარ და იქ უკვე რაღაც პრობლემები არის, შეიძლება უბრალოდ გული როგორც ხალხში ამბობენ, გული გაგისკდეს და გარდაიცვალო. არ შეიძლება. ცივი გაყინული ნაბეღლავი დილას ნამაცივრიდან, აი გუშინ, აი ისეთ რო გამოდიან მამაკაცები, ცალთვალთ რო იყურებ. არ შეიძლება. ცოტა მაგას ჯობია, ჯავე კიტრის წვენი. ყველაზე კარგი კიდე არის ქართველებს არაჩეულებრივი გვაქვს კიდე აი ასევე ნაბახუსებს და სხვადასხვა რეზ ხაში ოღონდ ესეც ყველასთვის არა მეორე ჯგუფის სისხლი ძალიან ცოტაა ვინც მიირთმევს და შეერგება მაგრამ ხაში ფაქტიურად უნივერსალურია და ძალიან კარგი არის იყო ასეთი ბონდო კანდელაკი გასტროენტეროლოგი ძალიან ცნობილი რომელსაც საკანდიდატო ჰქონდა ხაშზე რა მაგარია იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ მის შემადგენლობაზე რატოა კაი, რისთვის არის კაი. ხაში ძალიან კაი. მაგრამ აბა რა ასუქებს?
დაბახუზავზე რა არის ესე იგი კარგი? აი ხო ხაში და ტყილა არ არის ეს. ნინო, კუჭნა წავიდა რაღაცა ახალი წელი შემოდის ძველით, ასე თქვა და აი წინ ძალიან ჩვენთვის მაგალითად არაჩვეულებრივია ხაში. რატო შეიძლება? ხო, რა ნახაში. ჩიხ ჩემთვის არაჩვეულებრივია ჩიხი. ჩიხი ჩიხს ვერ ძალიან ერთი ორჯერ ვცადე და მეხვდი რომ არიღეს ორგანო. ნახარში თუ ბულიონი ხო თითქოს ძიმია და შეიძლება ყველაფერში ისევ და ისევ ზომიერება. ისევ და ისევ ხო ყოველ ხო არ მივერთვათ ხარ. ზომიერება საუბარში საჭიროა. იმიტომ რომ რეკლამა მოგვიკაკუნა, არ გაგიშვედი, არ არ მაქვს ზომიერება. არა, ჩვენ რეკლამა მოგვიკაკუნა, თორე კაი რა მეკვასწავლეს. უზომოდ ვილაპარაკებთ. უზომოდ. სამაგერო თუ უზომო სიურპრიზი გვაქვს ახლა მეორე ბლოკში თქვენთვის. იმიტომ რომ გაგაცნობთ ახალ თანაწამყვანს ასე რომ.